იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციამ ჩინეთის ძიანსის პროვინციის დელეგაციას უმასპინძლა. შეხვედრას ვიცე-გუბერნატორი იოსებ ხახალეიშვილი ესწრებოდა, რომელმაც სტუმრებს იმერეთის რეგიონის სოფლის მეურნეობის სფეროში არსებული პოტენციალი გააცნო. დაინტერესების შემთხვევაში ჩინური მხარე რეგიონში მასშტაბური ინვესტიციის განხორციელებას გეგმავს. იმერეთის მხარესა და ძიანსის პროვინციას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი რამდენიმე თვის წინ გაფორმდა. ხელშეკრულება მხარეებს შორის სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობასა და გამოცდილების გაზიარებას ითვალისწინებს. სტუმრად იმყოფება ძიანსის პროვინციის დელეგაცია, სოფლის მეურნეობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი სტუმრად იმყოფება. ეს არის გაგრძელება იმ თანამშრომლობის, რომელსაც იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციამ და ძიანსის პროვინციამ მოაწერეს ხელი შარშან. ჩვენი სტუმრების ძირითადი დაინტერესების თემა იყო სოფლის მეურნეობა და სოფლის მეურნეობის განვითარების შესაძლებლობები ჩვენს ქვეყანაში. მივაწოდეთ მათ ინფორმაცია ამ შესაძლებლობების შესახებ და როგორც ისინი დაგვიდგენენ, უმოკლეს ხანში ისინი წარმოგვიდგენენ თავიანთ კონცეფციას, თუ რა დაინტერესებს ჩვენ რეგიონში, რა კონკრეტული იდეები იქნებათ მათ და ამავდროულად ჩვენ შევეცდებით, რომ კიდევ უფრო მეტად ხელი შევუწყოთ ორ რეგიონ შორის თანამშრომლობის განვითარებას. იმერეთში ჩამოვედით და რეგიონის გუბერნატორის მოადგილეს შევხვდით. ვისაუბრეთ არაერთ მნიშვნელოვან ინიციატივაზე. ფიქრობ, თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება.